საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და მისი პარტნიორი ამერიკული ორგანიზაცია ქეფითალ ლინკი მხარს უჭერენ ინიციატივას, რომ საარჩევნოდ ემიგრანტთა რეგისტრაცია სკაიპის საშუალებით მოხდეს. ორგანიზაციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ მთავრობის კეთილდღეობისთვის არ გამოიღებს დადებით შედეგს ემიგრანტთა მწირი ჩართულობა არჩევნებში. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების თანახმად, საზღვარგარეთ მყოფი ყველა ქართველი ემიგრანტი მოქალაქეობის დამადასტურებელი მოწმობის წარდგენის შემთხვევაში საკონსულო აღრიცხვას გაივლის. საერთაშორისო საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მთელ მსოფლიოში ქართულ ემიგრანტთა ინტერესებს წარმოადგენს. ორგანიზაცია სამი თვის წინ ჩამოყალიბდა და მისი მთავარი მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდაა. Urgent voice for fair elections. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობის გაზრდა. ამის მისაღწევად ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს და ცესკოს წარმომადგენლებს. ორგანიზაციის წარმომადგენლების შეფასებით არჩევნებში ემიგრანტთა დაბალი ჩართულობა ქვეყნისთვის კარგ შედეგს არ გამოიღებს. საქართველოს ხმა თავისუფალი არჩევნებისთვის იურისტი კრის ჯექსონი მიიჩნევს, რომ ალტერნატიული გზის პოვნა აუცილებელია. Name's Chris Jackson. ჩემი აქ ყოფნის მიზანი ქართული კანონმდებლობის ფარგლებში იმ გზის პოვნა და შესწავლა, რომელიც ემიგრანტთა საარჩევნო აქტივობას გაზრდის. ცესკოს სპიკერის ეკატერინე აზარაშვილის განცხადებით არჩევნებში მონაწილეობას ყველა ემიგრანტი შეძლებს, მათ მხოლოდ საკონსულო აღრიცხვის გავლა მოუწევთ. საზღვარგარეთ მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქემ, რომელიც დგას საკონსულო აღრიცხვაზე, მას შეუძლია რომ მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. ასევე თუ ასეთი ადამიანი არ დგას საკონსულო აღრიცხვაზე, მას შეუძლია რომ 21 დღით ადრე არჩევნებამდე დადგეს საკონსულო აღრიცხვაზე, ანუ გაიაროს რეგისტრაცია საკონსულო დაწესებულებაში ან საზღვარგარეთ შექმნილ საუბნოს არჩევნო კომისიაში. კითხვებზე პასუხის მისაღებად საგარეო საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით, თუმცა უშედეგოდ.